სტრესისა და ემოციების მართვაზე ვისაუბრებთ ახლა სტუმართან ერთად, შემოგვიერთეთ სტუმარი, ფსიქოლოგი, ქალბატონი მარინა გაჭარავა. მოგესალმებით, ქალბატონი მარინა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილომშვიდობისა. გამარჯობა. დღეს ჩვენ გვინდა ვისაუბროთ სტრესის და ემოციების მართვის შესახებ. დღეს არის ისტორიული დღე, საქართველოს ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე პირველ შეხვედრას გამართავს, თურქეთს ხვდება და ძალიან დიდი ემოცია ბიჭებში, რა თქმა უნდა, საქართველოს ნაკრების წევრებში და ჩვენში მთელ საქართველოში. ნახევარი საქართველოს შეიძლება ითქვას, რომ დორტმუნდშია და ჩვენც გულით და სულით იქ ვართ, მაგრამ აი 8 საათზე უკვე ეკრანებთან ვისხდებით და უგულშემატკივრებთ. აი როგორ მართოთ ეს ემოცია, განსაკუთრებით მათ, ვინც უშუალოდ ჩართული, აი თვითონ ნაკრების წევრებს რას ურჩევთ, მათ არ ექნებათ ახლა საშუალება გვიყურონ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ადგილზე ეყოლება ფსიქოლოგიურად. ადგილზე ეყოლებათ, კი, ნამდვილად და აი გულშემატკივრებს ხომაგებს რას გვირჩევთ. თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ძალიან რთულია დღეს ემოციები მართოთ, მართლაც განსაკუთრებით. უნდა ყურდეს, საერთოდ უნდა მომართოთ ხოლმე დღეს ემოციები, ეგეც საინტერესო კითხვაა და უნდა ვიყოთ, რომ შვიდეთ გინეთ წინა საფეხბურთო და გინეთ თამაშის დროს. თქო დაწერა, რომ ერთი კვირით ადრე დაიწყო ნერვიულობა. ეხლა ზოგმა ერთი თვით ადრე. 8 საათი რომ მოახლოვდება და ჰიმნი გაჟღერდება, როგორია შვიდეთ იყო. გეთანხმებით და საერთოდ სტრესი არ არის მარტო უარყოფითი, სტრესი არის დადებითი, შეიძლება იყოს სიხარულისგან. ზუსტად იგივე პროცესი მიმდინარეობს ორგანიზმში, როგორც თქვათ უეცარი ელდის დროს ხდება. თუმცა რა თქმა უნდა, მეორე სხვა განწყობა მოდის, იმიტომ რომ სიხარული პრევალირებს, მაგრამ მაინც ხშირ შემთხვევაში ისევ ადრენალინი გამოიყოფა, ისევ გულისცემა აჩქარებულია და ამ დროს თითქოს ადამიანი კარგად ვერ აზროვნებს, ხო? იმიტომ რომ ცარიელი ემოცია და რადგან ემოციას ახასიათებს მთლიანობა, მას ვერ გაყოფ და ვერ დაანაწევრებ. აი ხა გამეხარდა, გავწიო გახარება, საქმე გავაკეთო, მე გამეხარდეს, მე შემეშინდეს. ჩემ დაკვეთაზე არ არის ეს. და აქედან გამომდინარე, გეთანხმებით, ყოველთვის არც უნდა უმართოთ ემოცია და პირიქით უნდა გამოვხატოთ ეს. უბრალოდ უნდა იყოს სოციალურად მისაღები ფორმით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არსებობს ხა იგივე ფეხბურთზე, როდესაც მე ხდება ლეწვა, ჩვენ ქვეყანაში ჯერ ღვთის მადლით ეს არ მომხდარა, მაგრამ ძალიან ბევრგან ეს სხვადასხვა გუნდის მე ეგეც წოდებული ფანები ერთმანეთს ეჯახებიან, თუ დაეჯახენ შეიძლება მოყვეს ამას რაღაცა ძალიან დიდია ვნებათა ღელვა. და ამ დროს მე რამდენიც ვიცი, უკვე არის ომები მიღებული და ესენი სხვადასხვა შემოსასვლელიდან შედიან. ყოველთვის ესე ხდება გულშემატკივრები, რომ არ მოხდეს მათი ჯახი და რაღაც დაპირისპირება. ეს ჩვენი საყვარელი ფეხბურთელები მათ უნდა იცოდნენ, რომ ჩვენ ისინი გვიყვარს ნებისმიერ შემთხვევაში. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ადამიანი როგორც შვილი უნდა გიყვარდეს მაშინაც, როდესაც ის წარმატებული და გამარჯვებული და მაშინაც, როდესაც ის დამარცხდება, იმიტომ რომ მარცხი არის გამოცდილება. მას ეს განცდა უნდა ქონდეს, რომ შენ მას სიყვარულით ადევნებ თვალს და უყურებ. და ყველაზე მნიშვნელოვანი საერთოდ სტრესის მართვაში, ეხა აქვე და ტექნიკებზე ვერ დავიწყებ საუბარს, მაგრამ არის სიმსუბუქე. წონას არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, ეხა და გახდომას ვინმე მარჩა თვალს, რომ უნდა გახდეს. არა, სიმსუბუქე ნიშნავს ერთ დღეში. სიმსუბუქე ნიშნავს, აი წარმოიდგინეთ მაგალითად იგივე კიბეზე რო ადის ადამიანი. შეიძლება ავიდეს ისე ძიმეთ, აბიჯებდეს ნაბიჯს, თუმთქვა მიაყოლოს ძიმეთ, რომ ერთ ორ სართულს, მეორე სართულს უკვე დავარდეს, ესევე ცეკვის დროსაც, ეგევე აი თქვენ მსახიობებს ძანდებით და იცით, რომ თუ თუმთქვა არ გეკნებათ დარეგულირებული, შეიძლება პირველ 5 წუთში ისე დაიღალოთ, რომ ვერაფერი ვერ შეძლოთ. აი ამას ქვია ტექნიკა, როგორ შეიძლება გადავანაწილოთ ჩვენი ენერგია ისე, რომ თქვათ სპექტაკლის ბოლომდე და სპექტაკლია ფეხბურთიც, აი მატჩის ბოლომდე ეს ქვეყოს ხოლმე აი ადრე ქართველებს ჩვენ წინაპრებს ჰქონდათ ესეთი რამ, რომ იგივე შარდენი წერს, რომ მე-17 საუკუნის საქართველოში შახაბასის დროს, რომ არაჩვეულებრივად მოწყობილი ბაღმენახები, არაჩვეულებრივი სუფრა, წესრიგი, რაღაცა ეს იყო და ქართველი თითქოს აი თოხით ანაში მთელი დღე მუშაობდა, იქვე ქონდა ხმალი და მე რა ვიცი თოფი და ყველაფერი, რომ არიყო ისეთი გამოწურული დღის ბოლოს, რომ ვერ შეძლებოდა თავის გადარჩენა თავდასხმის შემთხვევაში. ეს საოცარი რამ არის, რომ შენ შეგიძლია ეს მოახერხო და ეს ამ ეს მოაქვს სიმსუბუქეს, როდესაც შენ არაკეთებ
ყოფით რაღაცებზე ორკესტრირებას, აი და აი რაღაცა ვაი უიში არ ხარ სულ და ეს ვაი უი ძალიან ბევრი ენერგია მეაქვს. აი თუ შეგიმჩნევიათ აღმოსავლური ორთაბრძოლების დროს რა სასწავლიან ძირითადად მოდუნებას და ისე კონცენტრირებას. იგივე აი კრივში მაგალითად დარტყმა ბევრად უფრო წერტილოვანი და ძლიერია თუ ხელი არის მოწყვეტილი და ბოლოში ძლიერდება. და არა მაშინ რომ თავიდანვე დაჭიმული, იმიტომ რომ შე ამოიგდოს ხელი. ამას ყველაფერს ტექნიკა უნდა და აი ფეხბურთშიც იგივე თუ ცეკვაშიც თუ ის მსუბუქად არ გამოდის და თუ ჰაეროვანი არ არის, რა თქმა უნდა ძალიან გაუჭირდება. სიმსუბუქეში ანუ გულისხმობთ იმას, რომ ნაკლები შფოთი და ნაკლები მძიმე აზრები გონებაში. ეს არის უფრო სხეულის მდგომარეობა არის და ფსიქიკის მდგომარეობა, ფსიქოფიზიკური მდგომარეობა ეს სიმსუბუქე, როდესაც აი მაგალითად ახალგაზრდა შეუძლია მთელი ღამე იცეკვოს ისე, რომ არ დაიღალოს, ხო? ეს რაღაც ბუნებითად აქვს მას ესე, მაგრამ აი რაც თუ ძალიან დაძაბული და კონტური მას არის დაძაბული და ისე აკეთებ მოძრაობებს ძალიან მალე იღლები და შეიძლება აი სხვაშეს არის ეგეთი ტაიჩი და ციგუნის ეცახიან ეს არის ძირითადად დღეს ძალიან მოდაში ადამიანებს ასაკოვანი ადამიანებისთვის არის ეს არის აი რაღაცა მსუბუქი მოძრაობების და პლასტიკის განვითარება როდესაც ცხეული თვითონ აკეთებს მოძრაობას ეს რაღაცა იგივე მუსიკის თანხლებით ამ დროს ხდება განმუხტვა სტრესისგან. ოდესაც იცი მოდუნება შეიძლება რომ აი შენი სკანირება გაუკეთოს ხეულს, აი თითქოს შეიძლება შიგნით რა ხდება, თითქოს მოადუნოს სათითაოდ ყველა კუნთი და შეიგზნოს იმ სუბუქე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ხო შეიძლება ლოცვის დროსაც ეს ხდება, ხო? მერთხელ უსმინე ათონელი ბერილსა უბრობდა იმაზე, რომ იყო ორი, ერთი იყო რომ ყველა როგორც ისი ხასტიბერები, რომ ყველა დარტყმაზე თითო სიტყვას ამბობენ, რათა გულმა დაიმახსოვროს ლოცვა, საოცრება და სხეულს მეხსიერება აქვს თავისი და თითო რომ მე გონება რომ გამეთიშოს გულმა იცოდეს ლოცვა. და მეორე არის კიდევ ისეთი, რომ აი არის ერთი შესანიშნავი სუნთქვა 4-4-4 ქვია 12 წამიანი სუნთქვა და პირველი 4 წამი შესუნთქვა, მეორე 4 წამი გაჩერება და მესამე გამოსუნთქვა და ამ დროს იესოს 8-სიტყვიანი ლოცვის ესე გადანაწილება და ეს ამას ამბობდა ათონელი ბერი და მე ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ ეს სუნთქვა მიღებულია ერთ-ერთ ანუ უნივერსალურ სუნთქვად იმისთვის, რომ მოხდეს განტვირთვა, განიავება, ემოციური ვენტილაცია ადამიანისთვის. ასევე სხვადასხვა ტიპის სუნთქვები არსებობს, სალინესტოთი ვთქვათ, იგივე შეიძლება იყოს მუცლით სუნთქვა, რაც მამაკაცებს ძალიან უადვილდებათ. ისევე შეიძლება იყოს ცოტა უფრო გახანგრძლივებული ინტერვალები, მაგრამ ეს არის ყველაზე უსაფრთხო. იმიტომ რომ დიდი დროს დიდი დროით ჰიპოქსია შეკავება სუნთქვის ნამდვილად არ ვარგა და არ არის საჭირო, იმიტომ რომ შეიძლება გამოიწვიოს ამან გარკვეული ტიპის თქვით პრობლემები. კალდონ მარინა, ჩვენ ვიცით ფეხბურთელებისგან და დიდი ცოდნა არ ჭირდება, რომ რაც უფრო აქტიურია გულშემატკივარი, რაც უფრო მეტია ეს ხმაური, რაც ხდება ფეხბურთს, მეტია მოტივაცია. და აი წინაზე რომ ჩვენ გამოვტოვეთ შანსი ევროპაზე გასვლა, სწორედ ეს იყო, რომ კორონას გამო ცარიელ სტადიონზე იყო თამაში. დღეს საბედნიეროდ უამრავი ქართველი დაესწრება თამაშს და ეს ძალიან გვახარებს და ეს იქნება დიდი მოტივაცია ბიჭებისთვის. რას ვუშვით მაყურებლოთ? გულშემატკივარს თუ ჩასულია კიდე ერთხელ ვიზა შეუძლებელი მშვიდად იყო იქან ისხებ მშვიდად ტელევიზორთან, მაგრამ რას გულისხმობ, რომ ქართველებს ცოტა ჩვევია, რომ ვართ შეკრული, მაგრამ ვაი და არა სასურველი შედეგი იყოს, შეიძლება ნუ რაღაცა საპირისპირო რეაქციები ქონდეს. თუმცა მე ვიცი, რომ ამ მოტივაციით არ ვარ თყოლ და ყველა იმ ზადვარ ბიჭების გვერდით ვიტკეთ, მაგრამ აი რას ვურჩევთ მათ, ვინ ჩასულები არიან და ველოდებით, რომ რაღაცა მესამე ძალა ვიყოთ. ნაკრების შემოგენელი ნაწილი და ერთად გავიტანოთ გული, ერთად მოხდეთ გამარჯვება. ხო. მოტივაცია. რა თქმა უნდა, ეს თანადგომა და ქართული სიტყვა, რომელსაც იქიდან გაიგებენ ქართული სიმღერა, ეს იქნება დამატებითი ძალა და ენერგეტიკა მათთვის. ის შეძახილი, რომელიც არის ის და მე რამდენიც ვიცი ჩვენი კომაგებს ეს რაღაცა ორკესტრირებული აქვს და ძალიან ისე მოწოდების სიმაღლეზე არიან, თუ თავის სიმღერით, თუ რა ვიცი. შეძახილით. რა თქმა უნდა, ეს არის თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც აი სადღაც გადიხარ ძალიან მნიშვნელოვან გამოცდაზე და იცი რომ
გარეთ ან გარშემო უამრავი ადამიანია შენი გულშემატკივარი, ვინც შენს გვერდით არის. გამარჯვებასა და მარცხშიც ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ გვაქვს ეს მომენტი, რომ თუ რამე არ გამოუვიდა შეიძლება, რა ვიცი, კოკოლა დავაყაროთ და თუ გამოუვიდა გავაღმერთოთ. მაგრამ ესეთი უკიდურესობები ალბათ არ არის საჭირო. ჯობია რომ მათ გვერდით ვიღოთ იგივე ქართული ჰიმნით, იგივე დროშით, რომელიც საოცარია ქართული დროშა თავისი ჯრებით და თავისი აი ამ რაღაც სულისკვეთებით, ფერებით, თეთრი და წითელიც, აი წითელი საბრძოლო ფერია საერთოდ, სისხლის ფერიც არის და რაღაცა ესეთი. თან ძალიან ბავშვური ფერია და თვალწარმტაცი. ეს თეთრი ხო კიდე ასევე საოცრებად, ეს ქართული დროშები, იგივე შეძახილი ყოველი ქართული სიტყვა, რომელსაც გაიგებენ ისინი იმიდან იქნება გამამხნევი. რა თქმა უნდა, იქნება გამამხნევი. და ძალის მიმცემი და რა ვიცი, უსურვებ ჩვენ ბიჭებს სიმსუბუქე დღეს, ფსიქოფიზიკური რაღაცა სილაღე, რაც ესე ძალიან შვენის ადამიანს და განსაკუთრებით, როდესაც ის გადის ბრძოლის ველზე, ხო, რაღაცნაირი ეს და ეს ძალიან ჩვენთვის დამახასიათებელია. რაღაც აი ეს სილაღე იგივე ვთქვათ, თუნდაც ის რაგბი, თუნდაც ის ჩვენი ჭიდაობა, რაღაც ზალისმიერ სპორტში, რაღაც ქართული გენეტიკური რაღაცა მოცემულობა ძალიან დიდ როლს თამაშობს ხოთაშორის ამაში, ესეც სპორტში. ხოთაშორის გუშინ გამოაქვეყნა ხვიჩა კვარაცხელიამ ბლოგი, სადაც ჩანს რომ ძალიან ხნედარიან ბიჭები და გამარჯვებაზე ორიენტირებულები და გულშემატკივარიც ძალიან გაახნევა ამ ბლოგმა, ესე ვფიქრობ. ცხადია, ცხადია. თქვენ ახსენეთ ორი წუთის წინ, რომ აი ერთ-ერთი მაგალითი მოიყვანეთ და უშოთ გამოსვლაზე შედიხარდე ხარდგიჭერენო. ბარემახლობის არგებული შემთხვევა და საგამოცდო პერიოდიც მოდის. ტრადიციულად ჩვენ ყოველ წელს აბიტურიენტებისთვის საუბრობთ ხოლმე. მუთხარით მათაც, ვინც ახლა ძალიან მნიშვნელოვან ეტაპს ეწყის მათ ცხოვრებაში, პროფესიის არჩევას და რაღაც თვითდამკვიდრებას, რას ურჩევთ გამოცდების იმ დროს? ხშირად მოგვისმენიათ ჩვენ, რომ შეიძლება ძალიან კარგად მომზადებული ადამიანი ამ სტრესის გამო საერთოდ დაიბნეს. კი, და ვერაჩვენოს თავის შედეგი მაქსიმალური კი არა და უსაშუალოდ. რა თქმა უნდა, აი იგივე პენალტების დროს ყველაზე მეტად აფუჭებს ადამიანი პენალტს, იმიტომ რომ ჩემი თავი შეიძლება ბურთფეხი ავაშო. კი, რა თქმა უნდა, და ყველა შესანიშნავ ფეხბურთელს მოსვლია ეს. და გამოცდა არის კარგი სიტყვა ქართულად, გამოცდა მართლაც თითქოს შენი ის ხდება რაღაცა ცდა, უნდა გამოცადო საკუთარი თავის შესაძლებლობები და ჩვენ ხშირად აი სწორედ ის მშობლების მიერ დაყენებული და საზოგადოების დაყენებული რაღაცა მოლოდინები აძაბავს ადამიანს. ერთადერთი რაც შემიძლია, აქაც იგივეს ვეტყვი, თუ აბიტურიენტი იგრძნობს, რომ სადმე სხეულში აქ რაიმე დაძაბულობა, აი მაგალითად შეიძლება იყოს ეს მუცლის ტკივილი, შეიძლება იყოს კუნთების, ხელების დაძაბულობა, გაოფლიანება, მისი ბარძაყის ან წვივის კუნთების დაძაბულობა, ხშირ შემთხვევაში რაღაცა ტკივილი ხერხემლის ან ბეჭების, ძალიან მნიშვნელოვანია ამ დროს აი ცოტა მასაჟი და სარელაქსაციო ვარჯიშები, ასევე სუნთქვები, რომ ეს დაძაბულობა მოიხსნას. თუ ამას ვერ ახერხებს ადამიანი, იმიტომ რომ შეიძლება არ იყოს ხო მასაჟი ვერ გაიკეთოს, შესაძლებელია ამოიცნოს ის კუნთი, რომელიც აქ დაძაბული, ვთქვათ ხელის კუნთი, ხო, და ამ კუნთში ჩავიდეს, დაჭიმოს, გაუშმოს, თვითონ დაიწყოს მუშაობა კუნთზე, რომ კუნთი მიიყვანოს მოდუნებულ მდგომარეობამდე, რომ ვეღარ იქცნოს დაძაბულობა. აი დღეს ძალიან ის არის ტრენჩია ტკი pain management-ს ეძახიან, ტკივილის მართვას, რომელიც არის უბრალოდ ეს, რომ ადამიანს შეუძლია მართოს თავისი ტკივილი, ა შეუძლია ჩავიდეს ამ ტკივილში, ის შეამციროს და გააქროს ტკივილი. ეს ემოციების გან შეიძლება იყოს გამოწვევა. აბსოლუტურად, რა თქმა უნდა, არსებობს ბევრი ისეთი ტკივილი, რომელსაც არ აქვს ორგანული საფუძველი. ხო, გასაგებია, წაიქცა მიარტყა და ტკივა ეს ხო არის, მაგრამ არსებობს ტკივილი, რომელიც უცნობი ეტიოლოგიის არის, ხო? აი, საიდან ხელის ტკივილი, შეიძლება რაღაცის კეთება აღარ უნდა იმ ხელს და იმიტომ ტკივა ან ფეხის. და აქედან გამომდინარე, აი ამ დროს ეს დაძაბულობა არის ხოლმე ერთად გულმკერდის არეში და ხელების, იმიტომ რომ მან უნდა დაწეროს და შემოხაზოს და ეს ხელი იღებს დარტყმას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ლოკალური ვარჯიშები, ბიჰევიორისტული, აი სათითაოდ ყველა კონთის დაჭიმვა, გაშვება დაახლოებით მაგალითად 2-3 წამიანი ინტერვალით, ორჯერ სამჯერ თითოეული და ესე შემოურბინოს მთელ ტანს და დააგვირდეს. და
ძალიან კარგი ვარჯიშია გაზმორება სხვათა შორის და რატო აი დილა რო იწება გაწელვით ხო გაზმორებით stretching-ს ეძახიან ამას, ოდესაც იშლება ადამიანი მხრებში. იმიტომ ჩვენი ზურგი არის ჩვენი უსაფრთხოება და მხრები პასუხისგებლობა. ყველას აი ეს მომენტი ესე როა მოხრილი ადამიანი და დაძაბული, ეს უნდა გახსნას, რომ და გავხსნათ ახლა. სილავე არის ხშირად აი სწორედ ხერხემალთან დაკავშირებული, იმიტომ რომ ხერხემალზე ვართ ასხმულები ჩვენ ადამიანები, ხო? ნუ კუნთ და სწორედ კუნთი აკავებს ხერხემალს. კუნთი რომ მოდუნდება, ადამიანი იგრიხება რაღაცნაირად. აი ეს მომდილიდან დავიწყოთ რაღაცა რაღაცა აი პოზიტიურად გახსნა ჩვენი მხრები გაწელვით და აი მარტივად რო ვთქვათ ქართულად გაზმორებით აი რომ მთლიანად გაჭიმო და ეს ხმა გაიგო ამ იმის ძვლების ასე გახსნის ამიტომ სხვა შეს იყო ადრე დილის მსუბუქი ვარჯიშები დღეს აღარც ვიცი ვინმე აკეთებს ამას აი სკოლაშიც იყო ბაღშიც იყო მარტივი ვარჯიშები დილა არ არის საჭირო რომ ადამიანმა შტანგა აწიოს თავისი ზონა მაგ მსუბუქი რომ ამოქოქოს თავის თავი იმ დღისთვის და თქვას მადლობა და ხა ვისაც რისი წამს ჩვენ აქ ერთულოვნებაში ვარ და ღვთისმადლით მადლობა ღმერთს უნდა ვთქვათ და ვიღაცა სამყაროს უხდის, ვიღაცა გამნათებელს, ვიღაცა იმას ბუნებას და ვინც რას უხდის სხვათაშორის მადლობას თურმე თავის ტვინიკი და ისე ამაწყობელი ამას არაერთხელ გვისაუბრა რომ მადლიერების დროს ოპიატური რეცეპტორების გააქტიურება ხდება და ადამიანში შემოდის სისავსის განცდა. ამიტომ მადლობი დღის დაწყება ათეისტიდან დაწყებული თეისტით დამთავრებული მორწმუნე იქნება თუ ურწმუნე ეს არის ძალიან ნიშნელოვანი შენატანი იმ დღეს რომ შეიტანო და რომ გათენდება რომ მადლობა ღმერთს ამისთვის რომ დღეს გათენდა ჩემთვის და რომ დღეს რაღაცას შევძლებ და გამომივა. ეს არის მნიშვნელოვანი და ვეცადოთ რომ სხეული მოვიყვანოთ რაღაც თავსებადი იყოს ჩვენს ემოციებთან და დიახაც უნდა გვიხაროდეს, უნდაც ის ყვირილიც გასაგებია, ის სიმღერაც, ის ხტუნვაც და აბა ეს რო შეიკავოს ადამიანმა, თქვენ წარმოგიდგენიათ ორგანიზმში რა მოხდის, ზერღვებს რა მოუვა. და რამდენი კიდე გითხოთ, აი დღეს ვინც დაესწრება თამაშ დორტმუნდში და ასევე მხარეთ ყველა ქალაქში იქნება საჯარო ჩვენებები, რამდენად მნიშვნელოვანია ასე დროს ამ ემოციის სწორად მართვაში, რომ იმ მომენტში მაინც ერთმანეთს გიყვარ და საერთო რამე გვაერთიანებდეს ფიჩების წარმოთ. იმ მომენტში მე მგონი გიყვარს. ხო და რაღაცა ესე ვიყოთ ხო, რომ დღეს მაინც დავიწყოთ საქმეებს. დღეს იყო ჩვენი ორიენტირი, დღეს და ეს დღეები და ერთ მაგრამ ამ დღეებში მაინც საქართველო წარმართება და საერთო საქმე. მადლობა თქვენ, მადლობა. ქალბატონო მარინა, საინტერესო საუბრისთვის, საინტერესო რჩევებისთვის ფსიქოლოგი მარინა კაჭარავა იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.